რა არის მთავარი ამ წუთის სოფელში? სიკეთისა და სიყვარულის ძიება, სილამაზის სახკმა, ბუნებით ტკბობა. როგორ შეიძლება მათი მოპოვება და შენარჩუნება? როგორც წილკნისა და დუშეთის მიტროპოლიტი ზოსიმე შიოშვილი ბრძანებს, სულიერ სიხარულზე ძვირფასი არაფერი აქვს ადამიანს. იმის შეძენას უნდა ისწრაფოდეს იგი. სული სიხარულს კი მხოლოდ ღმერთი იძლევა. ის ერთადერთი საფასია, რაც ალბათ ნატურად და სურვილად ღირს. უფალი ღმერთია უმთავრესი შენაძენი კაცთათვის, რადგან იგია წყარო ყოველი ჩვენი სიკეთისა და სიხარულისა. წილკნისა და დუშეთის ეპარქიაში წყემს მთავრის მამობრივი მსურველობით, სამღვდელოებისა და მრევლის დიდი შრომითა და გარჯით არაერთმა ტაძარმა დაიბრუნა ძველი დიდება და უფლის სადიდებლად აღდგა. გვიანი შუა საუკუნეების საქართველოს მრავალრიცხოვან ნაგებობათაგან ანანურის ხუროთმოძღვრულ ანსამბლს ერთ-ერთი თვალსაჩინო ადგილი უჭირავს, რომელმაც საუკუნეებს გაუძლო და შემოგვინახა არამარტო მისი მშვენება, არამედ ჩვენი ქვეყნის ისტორიული წარსულიც. ანანური ძლიერ ფეოდალთა, არაგვის ერისთავთა ციხესიმაგრე გახლდათ. აქ იყო არაგვის საერისთავოს კვანძი, სადაც თავს იყრიდა ერთი მხრივ ჩრდილოეთიდან თერგისა და არაგვის ხეობებით და მეორის მხრივ ქართლის შიდა ტერიტორიიდან დუშეთის გამოვლით მომავალი მთავარი გზები. ეს წარმოადგენდა საგანძურთა მცველს, კარგად გამაგრებულ ციხესიმაგრეს, სადაც იარაღის აუღებელ ციხესიმაგრეთ ითვლებოდა, რომელიც ზრუნავდა ერის გადარჩენისთვის, მათი ფიზიკური გადარჩენისთვის, თავშესაფარ წარმოადგენდა ის, ზრუნავდა მათი სულიერი აღორძინებისთვის, განვითარებისთვის, რადგან სამი ტაძარი იყო, აქ იყვნენ და აქ მოღვაწეობდნენ და აგრეთვე საგანძურთა მფარველი და მცველი იყო. ანანურის ღვთისმშობელი იმდენად ძლიერია, იმდენად მადლიანია, თქვენ არ წარმოიდგენთ, როგორი დიდი ძალა აქვს. რაც შემითხოვია, ყოველთვის ამსრულებია და ყოველთვის მხარში დამდგომია, ტკივილის დროსაც და სიხარულის დროსაც. როცა ეს ტაძარი ამოქმედა, იმ დღიდან მე ამ ტაძარში ვარ და ყველაფერი, აი, ჩემ თვალწინ მიდის, მეუფისგან ვისწავლეთ სიკეთეც ყველაფერი და ჩვენი მოძღვარიც мама неуფიტე და მანამდეც რომელი მოძღვრებიც მყავდა ყველასგან, მხოლოდ სიკეთე, სიკეთე და სულიერება. ძეგლად ქცეულ მანანურის კომპლექსმა ღვთის მადლითა და მიტროპოლიტ ზოსიმეს ლოცვა კურთხევით 1988 წლის 23 ნოემბერს თავისი ძველი დიდება დაიბრუნა. მართლმადიდებელი ეკლესია მარხვის მესამე კვირას ჯვრის თაყვანის ზემას დღესასწაულობს. ეს დღე აღინიშნა ანანურის ღვთისმშობლის ტაძარშიც. ყოველთვის მესამე კვირა დღეს კვირას მარხვისას ეკლესია დღესასწაულობს ჯვრის თაყვანის ზემას. ტაძარშიც ხდება ჯვრის გამოსვენებაი, რომ მიეცეთ მორწმუნეებს საშუალება მისი თაყვანის ზემისა. ეს წესი ძველი დროიდან ეკლესიაში შემორჩა და იგი ერთ მიზანს ემსახურება, რომ ჩვენ გაგვახსენოს მიზანი ჩვენი სულიერი ცხოვრებისა. ჩვენ უნდა გაგვახსენოს ჯვარმა, რომ ჩვენი გამოხსნა ცოდვებისაგან ჯვარით მოხდა უფლისაგან, და ჩვენი გადარჩენაი, ჩვენი ცხონებაც უნდა მოხდეს ჯვარით, ესე იგი მოთმინებით, იმ ტკივილების დათმენით, რომელსაც უფალი შენ ცხოვრებაში ინებებს და აუშვებს შენთან. ეს რწმენა აძლიერებს ადამიანს. ჯვარით მოხდა ჩვენი გადარჩენაი თავის დროსა და დღესაც ჯვარით მოთმინებით უნდა მოხდეს ჩვენი ხსნა და სასუფეველში დამკვიდრება. მარხვით უნდა მოხდეს ადამიანის განწმენდა ცოდვისაგან გათავისუფლება და უფალთან დამკვიდრება. ღმერთმა განაცლიეროს
პატიოსანი ჯვარის წმენაი ჩვენში და ჯვარის ძლიერებით ღმერთმა ინებოს ჩვენი გადარჩენა და ცათა სასუფეველში დამკვიდრება. წუთი სოფელში მოვლენილმა ადამიანმა უფლის ნებით თითოეული დღე დღესასწაულად უნდა აქციოს, არა მარტო საკუთრივ მისთვის, არამედ გარშემო მყოფთათვის. მართლმადიდებლურ კალენდარში ყველა დღე დღესასწაულად არის მიჩნეული. თითოეული დღე გვამცნობს და გვახსენებს ჩვენი წინაპრის ღვაწლსა და ცხოვრებას, ანუ ჩვენი ქვეყნის ისტორიულ წარსულს. 19 მარტს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია დიდი მღვდელმთავრის ღირსი დოსითეოს ქუთათელის ხსენების დღეს აღნიშნავს. მღვდელმთავარმა, რომელმაც მთელი თავისი მოღვაწეობა დასავლეთ საქართველოში, კერძოდ ქუთაისის სამღვდელმთავრო კათედრაზე აღასრულა სამუდამო განსასვენებელი არაგვის ხეობის უწმინდეს სალოცავში, ანანურის ღვთისმშობლის ტაძარში ხბოვა. როგორც მოგეხსენებათ, ანანურში არის დაკრძალული დიდი მღვდელმთავარი მღვდელმოწამინდე დოსითეოს ქუთათელი, რომელიც საქართველოს თავისუფლებას შეეწირა 19 საუკუნის დასაწყისში. ეს იყო უმძიმესი დრო საქართველოსათვის, როდესაც თავისუფლება ჰქონდა ქვეყანას დაკარგული და მამულიშვილები მაინც იბრძოდნენ დაკარგული თავისუფლებისთვის და ერთ-ერთი მათგანი გახდა სწორედ დოსითეოს ქუთათელი. იგი მაშინდელი რუსი ხელისუფალთაგან იქნა წამებული, ტანჯული და ბოლოს აქ ანანურში ჰპოვა მას სამუდამო განსასვენებელი. ესეც ალბათ ღვთისგანგებულებით მოხდა. ჩვენ შევიძინეთ ჩვენმა სამწყსომ და სრულიად საქართველომ შეიძინა ახალი მეოხი, ახალი მლოცველი ჩვენთვის და დღესაც ესასვება დოსითეოს ქუთათელს ეკლესია ჩვენი. მე მინდა მთელ საქართველოს მიულოცო, ჩვენს ეკლესიას მიულოცო ეს ბრწყინვალე დღესასწაული. წმინდა დოსითეოსის სახით უფალი იმ რწმენასაც გვიმტკიცებს იგი, რომ სიკეთე ყოველთვის არ იკარგება, სიკეთეს ყოველთვის უფრთხილდება უფალი იგი. და მინდა გავიხსენო ერთი ფაქტი, რომ როდესაც ჩვენ აქ ვიმყოფებოდით, საეკლესიო ანუ მშენებლობა მიდიოდა, ეს გახლდათ 2005 წელი, აი იმ ღამით, როდესაც მოხდა წმინდანად შერაცხვა, წმინდა დოსითეოზის, იმ ღამით მოხდა სასწაული. მოხდა ასეთი რამ, რომ საქართველოში გაითიშა შოკი. ასანც ვეძებდით, რომ ანუ აგვენთო სანთელი და რაღაც წამს გამოვიდით ეზოში. და როდესაც შევხედე ეკლესიას, ეს ეკლესია მთლიანად იყო ნათლით მოსილი. და იქ ორი კიდე, ჩემს გარდა კიდე ორი ადამიანი იმყოფებოდა იგი და რომ შევხედეთ, ანუ ეს იყო ნათლით მოსილი ეკლესია. ეს იქცა, ანუ საფუძვლად, ასე რომ ვთქვათ, რომ მერე შემდგომში ჩემი ბერად აღკვეცის დრო, როცა უკვე მოვიდა და იყო სახელზე საუბარი, სწორედ ამან განაპირობა, რომ წმინდა მღვდელმთავარმა განმიმტკიცა ის რწმენა უფრო, რომ ანუ ამ გზაზე წავსულიყავი. სასულიერო პირად, ანუ შედგომა მერე შემდგომში ჩემი მოხდა, მე უფეს ლოცვა კურთხევით, მაგრამ იქამდე მამანეობით, როგორც მშობელი, რომ ამზადებ შვილს, ისევე, რა თქმა უნდა, ირჯებოდა ჩემი სულისთვის იგი და აი საოცარია უფლის განგება, რომ მოძღვართან ერთად, ანუ ჩემ მოძღვართან ერთად თუ ერთ ხარისხში სასულიერო პირად მომიწევდა მსახურება, ეს ჩემთვის საკვირველია არის. ულოცავ მთელს საქართველოს ამდენი წმინდანის სცენების დღე და შეესწროს წმინდა დოსითეოსი ჩვენ სულიერ და ხორციელ ცხოვრებას. დღეს ასევე კიდე ხსენება არის ჯვართამაღლებისა და ჯვრისმალე ფარავის სრულიად საქართველოს. ერთმა დალოცოს ჩვენი ქვეყანა, დაამშვიდოს და დააწყნაროს და გაერთიანოს დისციპლინაში. ამ დღეს ანანურის ღვთისმშობლის მიძინების ტაძარში გუდამაყრის მიქაელ მთავარანგელოზის ტაძრის წინამძღვარი ბერად აღკვეცეს. Thank you.
ყოველი ახალი ლოცველი მარხველი სასულიერო პირის გაჩენა ეს ახალი იმედის გაჩენა არის ჩვენი გადარჩენისათვის და ღმერთმა მისი ლოცვა შეეწიოს ჩვენი სულების ხონებას მომავალში. ღმერთმა დალოცოს მამა თეოფანეს მოღვაწეობაი და ანანურის ღვთისმშობელი ეწეოდეს მას სულის გადარჩენაში. ყველას გვეწეოდეს ანანურის ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი. ღმერთმა დალოცოს ჩვენი ქვეყანა, საქართველო და არ მოაკლოს მასზე ციური საფარველი. ღმერთმა განამტკიცოს ჩვენში რწმენა იმისა, რომ ჩვენ ვართ ღვთისმშობლისანი და იგი დღე და ღამე ზრუნავს ჩვენი გადარჩენისთვის. ღმერთმა შეგვაძლებინოს მისთვის სათნო ცხოვრება, რათა ჩვენსკენ მოეხედოს მოწყალე თვალით, თავისი უხვი კალთა გადაგვაფაროს მიშვილთ და შეგვძინოს შვება და სიხარული და უსრულებელი. მიტროპოლიტი ზოსიმე შიმშვილი.